Ისნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი პოლიტიკური მოძრაობა ტრიბუნას ლიდერი საარჩევნო კამპანიას აგრძელებს. Ამჯერად დავით ჭიჭინაძე ზუგდიდში ჩავიდა და ადგილობრივებს პარტიის ზუგდიდის მაჟორიტარობის კანდიდატი ვაჟა კიდია წარუდგინა. Როგორც პარტიის ლიდერმა წინა საარჩევნო შეხვედრაზე აღნიშნა, ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ადამიანები ვალებისგან და ბანკების დიქტატისგან გათავისუფლდებიან. Სამეგრელო მე მიმაჩნია ზოგადად ძალიან აქტიური ადამიანებით დასახლებულ რეგიონად, რომლებსაც ძალიან აქტიური როლი შეაქვთ ქართულ პოლიტიკაში, ძალიან აქტიურად მონაწილეობენ და ჩვენ გვინდა დღეს მათ წარუდგინოთ ზუგდიდის მაჟორიტარი ყველაფერ ამასთან ერთად და ის გუნდი, რომლითაც დაკომპლექტებული არის პოლიტიკური მოძრაობა ტრიბუნა სამეგრელოს წარმომადგენლებით. Აი ეს არის დღევანდელი ჩვენი შეკრების მიზანი და რაც თავარია როიტყვიან პოლიტიკური დედაქალაქი ზუგდიდიდან ვიწყებთ საარჩევნო კამპანიას. Მნიშვნელობა აქვს იმას, რომ წარმოადგენს ზუგდიდის მაჟორიტარობის კანდიდატს პოლიტიკური მოძრაობა ტრიბუნა სახელით და მის სახელით გამოდიოდა და იბრძოდა მისათვის რომ გაიმარჯო. Პრიორიტეტი თავისთავად ეს არის ზუგდიდი, ეს არის ეს ერთ-ერთი გამორჩეული ქალაქი და ყოველთვის ვიბრძოლებ ჩემი ქალაქის კეთილდღეობისათვის და მისი მოსახლეობის წესრიგისათვის.